BMG საერთაშორისო მოდის კვირეული Mercedes-Benz Fashion უკვე დასრულდა, რა შედეგებით დასრულდა, რამდენად დიდია ამ ინდუსტრიიდან მიღებული ეკონომიკური სარგებელი ქვეყნისთვის, ახლა სად არის და სად იქნება ახლო მომავალში ქართული მოდა, ამაზე უფრო დეტალურად ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად მარიამ ადამია ისაუბრებს, რომელიც საქმიანი დილის სტუდიაში კიდევ ერთხელ შემოგვერდა. მარიამ, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და მივესალმები ამჯერად ჩემს სტუმარს. დილამშვიდობის, ანა, როგორც წინა სეზონზე ამჯერადაც Mercedes-Benz Fashion Week-ის ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი სააგენტო აწარმოე საქართველოში, რომლის დახმარებითაც საქართველოს გავლენიანი და მსოფლიოში ცნობილი შემსყიდველები ეგრეთ წოდებული ბაიერები სტუმრობენ. უცხოელ მოდის კრიტიკოსებთან და ბაიერებთან დაგეგმილი სამუშაო შეხვედრები კი ხელს უწყობს ქართულ დიზაინერებსა და ზოგადად ქართულ მოდას საპატიო ადგილი დაიმკვიდრონ მსოფლიო მოდის რუკაზე. ეს ფაქტი კი თავისთავად განაპირობებს ქვეყნის პოპულარიზაციას და გარკვეული ეკონომიკური ბენეფიტების მოტანაც კი შეუძლია. ასევე ამ ინდუსტრიაზე მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ტურიზმიც, რადგან მაგალითად წელს 2018-19 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექციები თბილისში 44-მა არა მარტო ქართულმა, არამედ უცხოელმა დიზაინერმაც წარადგინა. მეტიც კვირეულის ფარგლებში საქართველოს სტუმრობდნენ მსოფლიოში ცნობილი გამოცემების ჟურნალისტები და რედაქტორები, მათ შორის Vogue-ისა თუ Forbes-ის წარმომადგენლები. ამიტომაც დავინტერესდით, რამდენად არის გადაჯაჭვული მოდის ინდუსტრია ტურიზმთან და ეკონომიკასთან. თემაზე ჯერ ვნახოთ სიუჟეტი, შემდეგ კი უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. საქართველოს შავი ზღვის მოდის ახალი ჰაბია. ასე შეაფასა ჟურნალ ეკონომისტმა ქართული მოდა, ბიზნესი, რომელიც ჯერ არ ყვავის ქვეყანაში, თუმცა ბოლო წლებში წინსვლა და პროგრესი ნამდვილად შეიმჩნევა. ასევე ვერ ვიტყვით, რომ ეს სექტორი ქართული ეკონომიკისთვის მთავარი საყრდენია, თუმცა მოდამ საქართველოს რუკაზე აღნიშნა, სადაც ინვესტორებსა და ტურისტებს შეუძლიათ ქვეყანა იპოვონ. თუკი სტატისტიკას გადავხედავთ, გასულ წელს საქართველოს 7.5 მილიონი ადამიანი ესტუმრა. ეს კი ორჯერ მეტია საქართველოს მოსახლეობაზე და მაჩვენებელი დაახლოებით 6 გზის არის გაზრდილი 2008 წლის შემდეგ. ეს არის ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მოდა ეს ის ინდუსტრია, ეს ის სფეროა, რომელსაც საქართველოს შეიძლება გახადოს ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდველ და საინტერესო ქვეყნად. ხარვეზების მიუხედავად თითოეული მოდის კვირეული არის ერთგვარი გამოცდილება როგორც დიზაინერებისათვის, ასევე მათი ორგანიზატორებისთვის. ხოლო ევროკავშირის მხრიდან ფინანსური დახმარებები ლოკალურ მცირე ბიზნესებს ეხმარება გააუმჯობესონ აღჭურვილობა და ევროპულ სტანდარტებს მოარგონ პროდუქცია. ამიტომაც ბაზარზე ჩამოყალიბდა დიზაინერების სტაბილური ჯგუფი, რომელიც კომერციულ წნეხს უძლებენ და მოდის კვირეულზე ყოველ სეზონზე აჩვენებენ განახლებულ კოლექციებს. შედეგად უფრო მეტი ბაიერი ინტერესდება ქართული მოდით. ჩამოდის საერთაშორისო პრესა, ბლოგერები, ინვესტორები და ეს ყველაფერი ხელს უწყობს არა მხოლოდ ინდუსტრიის განვითარებას, არამედ ამ გზით ხდება ქვეყნის პოპულარიზაციასა და სამომავლო პერსპექტივაში ეკონომიკაზეც ახდენს გარკვეულ გავლენას. საინტერესო ქვეყანაა უამრავი ნიჭიერი დიზაინერით, კრეატიული იდეითა და მაღალი ხარისხით. საინტერესოა, რასაც აკეთებთ, თუმცა ეს მხოლოდ დასაწყისია. ბევრი მუშაობაა საჭირო იმისთვის, რომ საერთაშორისო მასშტაბზე გასვლა შეძლოთ და საკუთარი სიტყვა თქვას საქართველოს მოდის ინდუსტრიაში და გაუძლოს იმ კონკურენციას, რაც მსოფლიო ბაზარზე არსებობს. ცხადია, გარკვეული ნაბიჯები უკვე გადადგმულია, თუმცა მეტი მუშაობა და აქტიურობაა საჭირო. მოდა შეიძლება საქართველოს სავიზიტო ბარათი გახდეს, თუმცა ამის მიღწევას დრო, ფული და დიდი შრომა სჭირდება. ხოლო იმისათვის, რომ ინდუსტრია განვითარდეს, საჭიროა საქართველოში შეიქმნას საწარმოები, ამ სფეროს პროფესიონალები და შესაბამისი კანონები. ანუ დროა გართობიდან საქმის კეთებაზე გადავიდეთ და არც წარმატება დააყოვნებს.
რამდენად არის გადაჯაჭვული მოდის ინდუსტრია ტურიზმთან და ეკონომიკასთან. თემაზე საუბარს უკვე თათია ბიძინაშვილთან, სააგენტო აწარმოე საქართველოში შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარების მენეჯერთან ერთად განვაგრძობთ. დილის თათია. მადლობა დილიდან რომ ჩვენთან ერთად ხარ და საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ. თავარი კითხვით დავიწყოთ. რამდენად არის გადაჯაჭვული ეკონომიკა, ტურიზმი და მოდის ინდუსტრია ერთმანეთზე და რამდენად ახდენს გავლენას მოდის ინდუსტრიის განვითარება, იგივე ტურიზმის შემოდინებაზე და განვითარებაზე და ეკონომიკურ ზრდაზე. მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს, მადლობას გიხდით მოწვევისთვის და ზოგადად ამ თემით დაინტერესებისთვის. ჩვენ მოდას არ ვუყურებთ მხოლოდ ვიწრო ჭრილში, რასაკვირველია. ეს არის ერთ-ერთი ინდუსტრია, რომელიც არის ძალიან განვითარებადი. ეს არ არის მხოლოდ ბაიერების ერთჯერადი კომუნიკაცია დიზაინერებთან, ანდაც თუნდაც მოდის კვირეულები. თუ შევხედავთ მოდის მსოფლიო დედაქალაქებს, როგორიც არის პარიზი, ნიუ-იორკი, ლონდონი, რეალურად მოდის კონტრიბუცია თვითონ ეკონომიკაში ძალიან დიდია. რა თქმა უნდა, საქართველო არ არის ამ მასშტაბებით და ვერ ვიტყვით, რომ უკვე კონკურენტებით ამ ქვეყნებს, თუმცა საწყისი ნაბიჯები უკვე აქტიურად გადადგმული არის და ჩვენ როგორც აწარმოე საქართველოში უკვე მრავალი სეზონია მხარს ვუჭერთ მოდის კვირეულებს. ზოგადად, რა თქმა უნდა, გადაჯაჭვულია ეს ყველაფერი ერთმანეთთან და თუნდაც მოდის კვირეულების ფარგლებში ჩვენ აწარმოე საქართველოში ვახდენთ საერთაშორისო ბაიერების დაფინანსებას, მათ ჩამოყვანას, ხოლო ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია თავის მხრივ პრესით, საინტერესო ჟურნალების მოწვევას. წელს დაახლოებით რაოდენობრივად, ჩვენი მხარდაჭერით ჩამოყვანილი იყო 10 ძალიან ცნობილი მოდის სახლი, ხოლო ტურიზმის სააგენტო დააფინანსა 20 პრესის წარმომადგენლის ჩამოყვანა და აუცილებელია აღინიშნოს, რომ უნდა იყოს გადაჯაჭვული ეს ორი მნიშვნელოვანი თემა, ვინაიდან თუ არ მოხდა ამ ყველაფრის გაშუქება მუდმივად და არ იყო მოდა ისეთი ინდუსტრია, სადაც სტაბილურობა ძალიან მნიშვნელოვანია. ელემენტარულად ბრენდის შესყიდვას და მისი ნაწარმის შესყიდვას არ უზრუნველყოფენ არც ერთი მოდის სახლი, თუ არ დააკვირდნენ მინიმუმ 3 წლის ვადაში. ანუ ბრენდი მინიმუმ 3 წელი უნდა იყოს ძალიან აქტიური, მასზე უნდა იწერებოდეს პრესაში, ხარისხის ვარდნა არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს ამ 3 წლის მანძილზე და უნდა იყოს ძალიან კონკურენტუნარიანი. შესაბამისად, ეს ორი თანხმედრა, რომ მოვიდნენ საერთაშორისო მყიდველები და ასევე პრესის წარმომადგენლები ძალიან მნიშვნელოვანია. და რა თქმა უნდა, ეს აისახება ტურიზმზე, როგორც სიუჟეტშიც აღნიშნეთ, ტურიზმის განვითარებაში ძალიან დიდი როლი უჭირავს მოდას. იმიტომ რომ შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა, მნიშვნელოვანი მიმზიდველი ქვეყანა გახდეს ამ მხრივ საქართველო. ეს არის თუ არა პრაქტიკა იმისა, რომ მაგათაც დაფინანსების გარეშე ჩამოვიდნენ პრესის წარმომადგენლები და ბაიერები, ჩვენი მოწვევის გარეშე თუ დაინტერესდა ვინმე საქართველოში და ამ ინდუსტრიით ქვეყანაში. მოგახსენებთ, ძალიან საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ თავიდან როდესაც დავიწყეთ ამ თემაზე მუშაობა, დაინტერესება იყო ძალიან დაბალი. შეიძლება ითქვას, რომ საერთოდ არ იყო და ძალიან დიდი ძალისხმევით თვითონ Fashion Week-ების ორგანიზატორებისგან და ჩვენი, როგორც სამინისტროს ხელშეწყობით, ხდებოდა ამ ბაიერებთან საკმაოდ აქტიური კომუნიკაცია, რომ ესენი დაგვეთანხმებინა, აგვეხსნა საათვართ, რატომ უნდა ჩამოვიდნენ, რატომ უნდა ეწვიონ საქართველოს. წელს უკვე და ბოლო ორი სეზონია აღინიშნება ის ფაქტი, რომ ჩვენ კი არ ვახდენთ მათ მოწვევას, ასე ვთქვათ, და დაყოლიებას, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში. თვითონ გამოხატავენ სურვილს და ჩვენ, ასე ვთქვათ, უკვე შერჩევას ვაკეთებთ, ვინ არის ყველაზე რანგირების მიხედვით მაღალ დონეზე, რომ საერთაშორისო ცოტა აღიარებული და მნიშვნელოვანი ბაიერები ჩამოვიდნენ. შესაბამისად, ძალიან ბევრი ბაიერი ჩამოვიდა დაფინანსების გარეშეც. დაიძრა თუ არა პროცესები, მაგალითად, მიდის თუ არა მოლაპარაკება უკვე უშუალოდ დიზაინერსა და ბაიერს შორის და იყიდეს თუ არა უკვე ქართული პროდუქცია, საქართველოში წარმოებული პროდუქცია და ინტერესდებიან თუ არა ჩვენთან თანამშრომლობით და კომუნიკაციით. თვითონ მოდის ინდუსტრია ესეთი ინდუსტრია არის, რომ კონკრეტულად ვერ გამოვყოფთ საფეიქრო ინდუსტრიისგან ციფრებში. მე შემიძლია გითხრათ მონაცემები, ვთქვათ, ბოლო ორი სეზონის მანძილზე, მხოლოდ Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულის ფარგლებში 80,000 ევროზე მეტის გაყიდვა მოხდა მხოლოდ დიზაინერებისგან. ეს რა თქმა უნდა არ არის ისეთი მნიშვნელოვანი თანხა ციფრობრივად, რაც ეკონომიკის განვითარებას პირდაპირ ასახვას მოახდენს, მაგრამ იმასთან შედარებით, რომ 3 წლის წინ ეს მონაცემი
ნაწარმი იყო 0 და შესაბამისად დიზაინერების საერთოდ რასაც ქვია რეალიზაცია ბაიერებთან არ ხდებოდა ძალიან კარგი შედეგი არის. მე მგონი კომუნიკაცია მათთან როგორ უნდა შემდგარიყო. ჩვენ ძალიან კომპლექსურად მუშაობთ იმ მიმართულებით, რომ მოხდეს მათი სამეწარმეო უნარების განვითარება. ანუ ეს არ უნდა იყოს მხოლოდ ერთჯერადი კომუნიკაცია. ჩვენ ჩამოყვანილი ყავდა Lambert Associates-ის წარმომადგენელი, გაყიდვების აგენტი, რომელიც ინტენსიურ ტრენინგებს უტარებდა ქართულ დიზაინერებს, როგორ უნდა დააინტერესონ მათ თავიანთი პროდუქტით ბაიერები. ანუ გათვლილი უნდა იყვნენ ისინი საერთაშორისო დონეზე, რომ შესთავაზონ პროდუქცია და არა უბრალოდ ადგილობრივ დონეზე შექმნან, გაყიდონ მეგობრების წრეში და აქ დამთავრდეს კომუნიკაცია. მთავარი არის ის, რომ დღეს უკვე შეიქმნა ადგილები ქართულ დიზაინერებს აქვთ საშუალება ევროპაში, ამერიკაში, ჩინეთში უნდა აღინიშნოს, რომ აზიის ბაზარი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ბაზარი გაყიდვების მიმართულებით და ჰონკონგიდან რეინ კროუფორდი არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპანია, სადაც ხდება შესყიდვა მოდის ინდუსტრიის ნაწარმის. უკვე ჩამოვიდა და აქვს მოლაპარაკებები და პირველი შესყიდვა განახორციელა და ეხლა უკვე ამ სეზონის ფარგლებში არჩევს რომელი ბაიერებისგან შეუძლია რომ იყიდოს პროდუქცია. ასევე დაინტერესება იყო ლაფაეტისგან თან სასიხარულოა რომ თქვა იგივე გიორგი ქებურიას სათვალეები უკვე მთელ მსოფლიოში არის და ყველა ცნობილ ადამიანს უკეთია და სწორედ ლაფაეტი გალერეა ლაფაეტი შეიძინა მისი სათვალეები შესაბამისად ანუ ამ ხრივ ტენდენცია არის ძალიან მზარდი მთავარია ახლა გავაგრძელოთ ამ მიმართულებით ძალიან მიზანსწრაფული მუშაობა. წარმატებები საკმაოდ თვალშისაცემია თუმცა მაინც კითხო რამდენად ახდენენ თავის რეალიზაციას, როგორც ქართულ ბაზარზე, ასევე უცხოელ ბაზარზე, უკვე დამწყები დიზაინერები, არაცნობილი იგივე ქებური ახსენე, ქებურიას არ გულისხმობ, უფრო ცოტა ახალგაზრდა დიზაინერები რამდენად ახდენენ რეალიზაციას და რამდენად იყიდება მათი პროდუქცია, რამდენად არის მოთხოვნადი. რა თქმა უნდა, ყველა დიზაინერის პროდუქცია არ იყიდება და ვერ ვიტყვით ცალსახად, რომ მოდის კვირეულები უზრუნველყოფს იმას, რომ ყველა დიზაინერის პროდუქცია გაიყიდოს. მთავარი არის ის, რომ მათთან მიმართებაში ძალიან აქტიური მუშაობა მიმდინარეობს, როგორ უნდა შეიძინონ ეს უნარები, რომ სწორად შესთავაზონ ბაიერს თავიანთი პროდუქცია, როგორ მოახდინონ მათი პოპულარიზაცია, როგორ უნდა მოახდინონ გაყიდვები და სამეწარმეო უნარები ამ ხრივ აიმაღონ. ანუ სწორედ ამაზე ვართ ჩვენ მომართულები, რომ მათ გრძელვადიანად შეექმნათ ამისი პირობები. რაც შეეხება აღნიშნეთ ახალგაზრდა დიზაინერები, თბილისის მოდის კვირეულის ფარგლებში კონკურსიც ჩატარდა, რომელსაც ხელი შეეწყოთ, რომ ახალგაზრდა დიზაინერებს ასე ვთქვათ გამოავლინონ თავიანთი თავი და ზოგ მათგანს რა თქმა უნდა არ აქვს იმისი ფინანსები, რომ თუნდაც კოლექცია შეკეროს. შესაბამისად ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, რომ აწარმოე საქართველოს ასე ვთქვათ საჩუქრად ესეთ ახალგაზრდა დიზაინერების კონკურსში გამარჯვებულს მისცა შესაძლებლობა, რომ ჩვენივე ბენეფიციარმა საფეიქრო ინდუსტრიის ჭრილში ჩვენმა ბენეფიციარმა გამარჯვებულს მისცა საშუალება, რომ სრული კოლექცია შეკეროს მის ფაბრიკაში. ეს ძალიან დიდი ხელშეწყობა არის და ასე ვთქვათ თანამშრომლობს ძალიან მჭიდროდ. სამომავლო პერსპექტივაში თუ კი გაქვთ დაგეგმილი რაიმე პროექტი, რითაც ეხმარებით არა მხოლოდ ქართულ ბაზარზე, საზღვარგარეთ საერთაშორისო ბაზარს გულისხმობ დიზაინერებს საკუთარი თავის წარმოჩენაში. აღსანიშნავია, რომ Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულს ესწრებოდა პიტი უომოს გენერალური დირექტორი. 46 წელია ეს არის ყველაზე მასშტაბური პლატფორმა მამაკაცის ხაზის მოდის ინდუსტრიაში. ანუ ფლორენციაში ივნისში იმართება 12-დან 15 ივნისის ჩათვლით ყველაზე მნიშვნელოვანი მოდის კვირეული მამაკაცის ხაზის მიმართულებით, სადაც ქართველებს საქართველოს ზოგადად ქვეყანას მიენიჭა საპატიო მასპინძელი სტუმრის სტატუსი. წელიწადში მხოლოდ ერთ ქვეყანას ირჩევენ და ძალიან ბედნიერები და მოხარულები ვართ ამ ხრივ, რომ წელს სწორედ საქართველოს მიენიჭა ეს სტატუსი. ანუ ჩვენ ვართ მასპინძელი ქვეყანა ფლორენციაში, სადაც მოხდება არა მხოლოდ მოდის ინდუსტრიის პოპულარიზაცია, არამედ მათ შევთავაზებთ საქართველოს ტურისტულ პოტენციალს, მოხდება საქართველოს კულტურის გაცნობა და შესაბამისად, აი ეს აქტივობა არის შემდეგი, რომელიც გვაქვს დაგეგმილი უახლოეს მომავალში. რეზუმირებისთვის თათია რომ შევაჯამოთ, სად არის დღეს ქართული მოდა, ანუ დამწყებ ეტაპზე
ეტაპზე არის თუ ჯერ კიდევ განვითარების პროცესებს გავდივართ და როგორი არის ამავე გეგმები არის თუ არა შანსი იმისა რომ ჰაბად გადაიქცეს უკვე მოდის ინდუსტრიის საქართველოს ნამდვილად შეგვეძლო რომ იყო დამწყებ პოზიციაზე დაახლოებით 3-4 წლის წინ, მაგრამ დღეს უკვე განვითარების პერიოდში ვართ და განვითარების ეტაპი გვაქვს და ძალიან დიდი შანსებია და სწორედ ამისთვის მუშაობთ და ამ მიმართულებით ვართ ორიენტირებული რომ ნამდვილად გახდეს მოდის ინდუსტრიის ჰაბი. Რა თქმა უნდა, ამას ძალიან დიდი ძალისხმევა სჭირდება, დრო სჭირდება, ნდობა სჭირდება, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ბაიერებისგან და მოდის სახლებისგან, რომ ეს ინდუსტრია ვითარდება ძალიან სტაბილურად. შესაბამისად, იმედოვნებთ, რომ შემდეგი მოდის კვირეულები უფრო მასშტაბური და აქტიური იქნება. მე იმას ვიტოვებ, რომ გასართობიდან უკვე სერიოზულ ბიზნესად გადაიქცევა მოდის ინდუსტრია და დაეხმარება როგორც ტურიზმის განვითარებას, ასევე ეკონომიკურ ზრდასაც. მე მაყურებელს შევხსენებ, რომ თათია ბიძინაშვილის სააგენტო აწარმოე საქართველოში შემოქმედებითი ინდუსტრიის განვითარების მენეჯერი სტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მარიამ ადამიანს და მის სტუმარს ძალიან საინტერესო საუბრისათვის. წარმატებები მოდის ინდუსტრიას თბილისში და Fashion Week-ს, რომელიც განსაკუთრებით საინტერესო ბოლო დღეების განმავლობაში იყო. კიდევ ბევრ საინტერესოს მოვისმენთ დარწმუნებული ქართველი დიზაინერების შესახებ და ბევრი საერთაშორისო გამოცემაში უკეთ ყოფნებს მნიშვნელოვან ამბებს.